მეორ დავით ხორცკია, სერვისის განვითარების დეპარტამენტის უფროსი. თეგეტაში მუშაობ უკვე 5 წელია. როგორც სტუდენტი ვიყავი, ვეძებდი ისეთ სამსახურს, რომელიც მომცემდა საშუალებას განვითარებულიყავი და წარმოუჩინა ჩემი შესაძლებლობები. თეგეტაში დავიწყე სტაჟირებაზე მუშაობა და შემდეგ 5 წლის განმავლობაში შევიცვალე 5 თანამდებობა და ახლა ვარ სერვისის განვითარების დეპარტამენტის უფროსი. ჩემი ძირითადი საქმიანობა არის მომსახურების ბიზნეს პროცესების შესწავლა და მათი ოპტიმიზირება. თეგეტაში 5 წლის განმავლობაში შევიდნენ ძალიან დიდი გამოცდილება, შევისწავლე ძალიან ბევრი ბიზნეს სფერო. წელს თეგეტას 25 წელი შეუსრულდა. მე და თეგეტა ტოლები ვართ. დაბადების დღეს კი ერთ დღეს გვაქვს. თეგეტასა და მის თითოეულ გუნდის წევრს მინდა მიგლოცო 25 წლის იუბილე.